საპარლამენტო არჩევნებში ვის დაუჭერთ მხარს? ნოემე, ეგ საიდუმლოა შვილი. თქვენ? ჩვენც ესე არჩევნები რას ისა საიდუმლოა. საპარლამენტო არჩევნებში ვის დაუჭერთ მხარს? მანამდე თავს ვიკავებ. თქვენ? ეც ასე. თქვენ? მეც თავს ვიკავებ. შემდეგ უნებაზე დავდგები და ვინც კარგად გაიქცევა, იმას დავუჭერთ. ჯერ არ გადამეწყვეტია. რომ მივალ და იქ იმას მოიფიქრებ უცბად. მაშინ ნაციონალურ მოძრაობას. გადაწყვეტილი არა. ჯერჯერობით არ მაქვს გადაწყვეტილება. თქვენ ჩანაფიქრი არა ვიცი. ხო, როგორ შეიძლება თქო. ლეხის შრომას დააიაფებ. საპარლამენტო არჩევნებში ვის დაუჭერთ მხარს? ვინც ჩვენთვის იქნება. ჯერ არ გადაგვიწყვეტილა. არ ვიცი ვის დაუჭერთ, ჯერ თავს ვიკავებ. ჯერ არ ავიცი. საპარლამენტო არჩევნებში ვის დაუჭერთ მხარს? ვინც ხალხისკენ იქნება იმათ. ვინც ხალხში ამოგვიდგება და დახმარებას გაგვიწევს. მე დაუჯერა ახალი უარი. მაგრამ მთელი ქვეყანა მიშომ. ჯერ თავს ვიკავებ, ვერ გაწყვეტი ნახა. ნაციონალურ მოძრაობას. და ვინც ცოტა შუქი შემოიყვანა, წყალი შემოიყვანა, დაგვანახვა კაი ცხოვრება. მე მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ მშვიდობა მინდა ამ ქვეყანაზე ემ პატარიშვილისთვის. მე მგონი რომ სამართული პარტია არის, მე მგონი ესე რაღაც. ვინც კარგად მომექცევა პენსიონერი, მე მიცემ ხმარ.